წყალმომარაგების პრობლემები საგარეჯოში კახეთში დღეს შეხვედრა გაიმართა, სადაც წყალმომარაგების საკითხებზე ისაუბრეს. ცოტა ხნის წინ საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ინიციატივით შეიქმნა კომისია, რომელიც ჰიდროგეოლოგიურ პირობებს მთელი საქართველოს მასშტაბით იკვლევს. სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში რეგიონული გავითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლებმა საგარეჯოს მოსახლეობას ინფორმაცია მიაწოდეს 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველსაყოფად გასახორციელებელი პროექტის შესახებ. პრაქტიკულად ამ მიმართულებით წინა ხელისუფლებას არ გაუკეთებია არც ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ჩვენ დავიწყეთ ძალიან სერიოზული ინვესტიციების განხორციელება და უახლოეს პერიოდში, როგორც საგარეჯოს, ასევე საქართველოში 28 სხვა ქალაქს და დიდ დასახლებას ექნება მუდმივი წყალმომარაგება. ქალაქ საგარეჯოში იწყება წყალმომარაგების რეაბილიტაციის პროექტი, რომელიც გაგრძელდება დაახლოებით 2 წელიწადი. პროექტის ღირებულება იქნება 6 მილიონი ლარი. იმედიანობთ, იმიტომ რომ წყალმომარაგების გაერთიანებული კომპანიის წარმომადგენლებთან გვაქვს ურთიერთობა უკვე 2 წელი, მაგათგან გაცილებით ისეთი ყურადღებიანი და გულისხმობი პოზიციები იყო.